Gada ce mada amatebiti drois okro sponsoria mogebis sezoni aqarabitse. Ყოველ ხუთშაბათს 15 საათზე და 10 წუთზე Radio Georgian Times-ის ეთერში სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. Radio Georgian Times-ი FM 92.3. ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. მოგესალმებით ბაცემულ რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო. ეთერშია სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო Radio Georgian Times-ის ეთერში. მე მის სამყარო დავით ხოდაგიანი გახლავართ და დღეს ვისაუბრებთ კვლავაც ევროპის ჩემპიონატზე. მანამდე კი სანამ უშუალოდ გადავალთ ევროპის ჩემპიონატზე და ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთვით, ასე შესავალს გავაკეთებ. რა კავშირი აქვს მსოფლიოს ხუთგზის ჩემპიონ ჭადრაკში ბარსელონას კაპიტანთან და რა სურპრიზი გაუკეთა ნონა გაფრინდაშვილს 80 წლის იუბილეზე არგენტინელმა სუპერმა ვარსკვლავმა ლიონელ მესიმ. როგორც მიხვდით, ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი სატელემაღნ ჩარტვით იქნება ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი, რომელიც როგორც მაანიშნებენ უკვე ხაზია. ქალბატონო, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ღებულობთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. გამარჯობა. პირველ რიგში მედია ჰოლდინგ რადიო ჯორჯიან ტაიმსის და ტელეკომპანია ჯორჯიან ტაიმსის სახელით, გუნდის სახელით მინდა მოგილოცოთ ცოტა მოგვიანებით, მაგრამ 80 წლის იუბილე, წარმატებები, ჯანმრთელობა ყოველივე სიკეთე მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა. გალატონ ნონა, ახლა ჩვენს მონიტორზე გამოტანილია თქვენი სურათი ლიონელ მესის მაისტრით და იქნებ აი ამის შესახებ კი გაჟღერდა ინფორმაცია ვიყო, მაგრამ გულშემატკივრებს აინტერესებს საიდან დაიწყო თქვენი ბარსელონასთან და კონკრეტულად ლიონელ მესის გულშემატკივრობა და როგორ მოხდა ეს მაისტრი თქვენთან, რომელიც მოგიზღუნათ ამ ფეხბურთელმა თქვენ. კი ბატონო, ესე იგი მე სუპატარაუბიდან ჯერ კიდევ ხუთი წლის ვიყავი, როცა სტადიონზე თბილისში ისუბრიჩი ვცხოვრობდი, მაგრამ თბილისში რო ჩამოვდიოდი, მივყავდი ხოლმე სტადიონზე. დიახ. და პატარაობიდან გამიშდა სპორტისადმი სიყვარული და კონკრეტულად ფეხბურთისადმი. მე ვიყავდა, მეზობლებიც უფრო ბიჭები იყვნენ და სუმარეთ ამწრიალებდი და ყველა თამაშს თამაშობდი, რასაც ისინი. კი ბატონო. ასე რომ ეს ინტერესი უკვე სერიოზული გახდა და ნუ სპორტი მთლიანობაში მეყვარს, უბრალოდ სხვა სახეობებიც მეყვარს. დიახ. მაგრამ ერთ-ერთი გამორჩეული სახეობა ფეხბურთი. ხო, და როგორც კი გამოჩე, კარგი საინტერესო ფეხბურთელები რო გამოჩნდნენ, რა თქმა უნდა, ყოველთვის ვიყავი დიდი სიმპათიით ამ ფეხბურთელების მიმართ, იმიტომ რომ ფეხბურთი როცა სიამოვნებას განიჭებენ ფეხბურთელები კარგი თავის თამაში და ამაზე უფრო ლამაზი არის ფეხბურთი. რა თქმა უნდა. რომ ასე ვთქვა, გაწვე კარგი თამაში. ამიტომ ჯერ კიდევ სანამ ისე გამოჩნდებოდა, იქნებ ფანტასტიკური მოთამაშეები ბარსელონაში და გულშემატკივრობდი, მაგრამ როგორც კი მეში გამოჩნდა და ასე თქო დაიწყო თამაში, რა თქმა უნდა, ის მიმართ გამიშთა საოცარ დიდი პატივისცემა, იმიტომ რომ ამდი ინტელი გამიდა უკვე რა. დიახ. მაგრამ ბარსელონაშია და რეკორდს ეკუთვნის ამ პარეს. კი ბატონო, ფანტასტიკური მაჩვენებლებია. საერთაშორისო ფედერაცია ეხა საიბილე თარიგი იყო ჩვენ, მაგრამ ჩვენ აღმიშნა არ ქონია საიბილე თარიგი. საერთაშორისო ფედერაციამ გამიკეთა სიუპრიზი. იმიტომ რომ როიწოდენ ჩემი დამოკიდებულება ბარსელონასადმი და კონკრეტულად მესისადმი. დიახ. აა ესე იგი მოიფიქრეს და იქ როგორც მე მაქვს ინფორმაცია აა გავიდნენ კუმანზე. აჰა. ბარსელონას თავამჩნეზე. კუმანი წააყენეს კურსი, კუმანმა მესი წააყენა კურსი, მესი მე თქვა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ახლა უცხოებია არ ქონია პლატინის ვისტო მაგალითად. დიახ. და საიდან მელბურნში ოლიმპიური თამაშები იყო. დიახ. ის ერთ-ერთმა ბათუმელმა ჟურნალისტმა შენიშნა გარეთ მიდეთი თქვენ ველოდებოდით შესვენების დამთავრებაზე. პლატინი დაინახა და დაგოკავშირა ერთმანეთთან და ის პერიოდი იყო რომ პლატინი და ესე იგი მისი გუნდი წინავდა. კი ბატონო, კი ბატონო. ჩემს პლატინის შეფათები წეძებდი კონსერტს ოთახში ამგებული. ერთნაირი გემოვნება ქონიათ მე და თქვენში. რა თქმა უნდა, ეს ფეხბურთელები თქვენიან, ასე ვთქვათ. აა იმ სიყვარულს ფეხბურთისადმი გამიგე და იქიდან იწყება მერე გუნდების გულშემატკივრობა, ეს ასეა, ხო? კი ბატონო. ხო და აა პლატინს უცხარი ესე კიდე ამეთქი ეს სურათებისე ძალიან მოეწონა, ეს რა თქმა უნდა, ერთად სურათი გადავიღე და ეს ხო მესის და მე შენახმოძი არა ვარ. დიახ. მე რაიმე სახის კონტაქტი ისე მიწერით ან რაღაც მილოცვით, არა ხო? უბრალოდ ახლა მესი რო ჩააყენეს გუშინ რომ ბარსელონა დიდი ჩემი ინფორმაცია მეაწოდეს, რომ ასეთი ადამიანია რომელიც გულშემატკივრობდა ბარსელონა. გულშემატკივარი ამდენი ხნის განმავლობაში, რა თქმა უნდა, მან გააკეთა ეს ჟესტი, თავში მასე წარჭერა გააკეთა ფანტასტიკური. კი ბატონო. მომილოცა იუბილე, საიუბილე თარიღი და პლუს წარმატებები
და შვილები მეშისგან და შესანიშნავი საჩუქარია მინდა გითხრათ. შესანიშნავი საჩუქარია და მე როგორც ვიცი ამას უამრავი სოციალურ ქსელში მიცხეს. მე არ შევდივარ ხოლმე სოციალურ ქსელში და რაღაცებში, მე არც ფეისბუქზე პირადად ფარა. მე მიცეს რომ მიცხეს რომ 300,000 ნახვა ქონდა. კი კი, რა თქმა უნდა, მეც ნახე ნამდვილად. ფერბურთი პოპულარულია და მე თვითონ ახლა რამდენია მესის მოყვარული ყველას მოუწევა ეს არმია, მთელი არმია. რა თქმა უნდა, მე შემიძლია ერთადერთი თქვა რომ ეს ჩემთვის ძალიან ძვირფასი საჩუქარია, იმიტომ რომ მე მართლაც უდიდეს პატივს შემა ამ პიროვნებას ის პიროვნულადაც მომწონს მე. კი, კი, კეთახმოდით. ჩემს მუზეუმში თქვაც მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებს დარწმუნებული ვარ. ზებით ის დაიკავებს მუზეუმ ადგილს. გაბატონო, ეხლა მესი არგენტინის ნაკრებთან ერთად კოპა ამერიკაზე თამაშობს და არგენტინის ნაკრებსაც თუ გულშევატკივრობთ აქედან გამომდინარე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რა არის იცით ეხლა. ყველა ტიტული აქვს ამ ადამიანს მოწევ. ყველა რეკორდი მოხსენდა. კი ბატონო. ერთადერთი რაც დაჩა, ან ოლიმპიური ნაკრები მისახალხო. ოლიმპიური კი მოგებული აქვს. კი. ერთადერთი რაც დაჩა არგენტინას ერთად მოიგო სან კოპა ამერიკა ამ სოფლიო პირველობა და ველოდები ეხლა როგორი მოიგოს რომ მე თვითონ გავაკეთო საჩუქარი მაქვს. მეც დიდი იმედი მაქვს რომ ბარსელონას გულშემატკივარება ასევე 40 წელია როგორც მინიმუმ და იმედი მაქვს რომ წელს მესი უკვე არგენტინის ნაკრებთანაც ერთად მიაღწევს წარმატებას ამ კოპა ამერიკაზე. გალოდონონა, ევროპის ჩემპიონატი მიმდინარეობს და თქვენ როგორც ფეხბურთის ძოდნე და გულშემატკივარმა მინდა კითხოთ, რამდენად გაამართლა მიმდინარე ევროპის ჩემპიონატმა თქვენი მოლოდინები, რამდენად ინტენსიურად ადევნებთ თუ აყურს? იცით რა, გამართლა იმ კუთხით, რომ მე როგორც სპორტსმენი ჩემთვის ნათელი იყო, რომ ყოველთვის ხდება სიურპრიზები, სპორტში რა ხდებოდა სიურპრიზები. ხო, არ იქნებოდა საინტერესო, ხო? არ იქნებოდა, მაგრამ მე მაინც ძალიან გამოვწდი, რომ გამოვარდა საფრანგეთი. კი, ძალიან ძლიერი. იმიტომ რომ ის რაღაც გიჟური დღე იყო ის დღე. კი ბატონო, კი ბატონო. მე ფორმატის თამაში ხარ. ესპანეთში ა ძე ბარსელონა მე ინგენერი ფანტასტიკური ის იყო ფეხბურთელი რომ შემაკრიობდი ბარსელონას და უნასაც მე იქ ჩავი იყო ინესა იყო თქვენი შესანიშნავი ხო? ხო და გული ხდებოდა რომ ეხლა არისო ისეთი გული მაგრამ ათამაშა ბოლოს. კი კი კი. რაღაც შეცდები მოხდა კარგი და ფანტასტიკური გამარჯვება დაეკრება მაგათა ფორმატიან და მე შემდეგ დაემატა ის თამაშული. ორივე მატჩი შესანიშნავი იყო. ყველაფერს ვიფიქრებდი. არა, შვეიცარია ესეთი დონის ფეხბურთი თამაშობდა. რა თქმა უნდა საფრანგეთმა დააკო თავისთავად. კი ბატონო. რო ამ თავსავკე ლიდერები ვიდგანაც მოელია ყველაზე მე თამაშ ვერ შეხვდა ნამ არ გეჩვენებოდათ რომ ეპიზოდურად თამაშობდნენ კარგ ფეხბურთს რანგები აი ეპიზოდურად რაღაც მონაკვეთში და არჩენ მონაკვეთში თითქოს ეზარებოდა თამაში რაღაც ეს არის არა ეს გამორიცხეთ რომ ეზარებოდა თამაში უბრალოდ არსებობს სპორტში ფსიქოლოგია აჰა კი ბატონო კი ბატონო ესე იგი რაღაცა მაგაზე იმოქმედა იმიტომ რომ წარმოი შეიძლება განწყობა ისეთი არ ქონდა თეგონოთ ადგილად მოიგებდნენ და მაგრამ ერთ თამაში რო წდება გედი და როცა ესე იგი გუნდი თავგანწირი თამაშობს და თან გამოდის ყველაფერი. ყველაფერი შედეგი არის მოსალოდნელი და ამ ევროპაზე ჩვენ უკვე ნახეთ ასეთ შეფუძლებს. დიახ. ამიტომ მე გული დახსნა, იმიტომ რომ მე ხა ამ იმაზე ისევე სპაინს გუშევატკივარი გაფრთხი რო ბოლოს ათამაშე. კი, კი. მაგრამ არ ვიცი რამდენად ეყოფათ ეს ეს არის ნახეთ იტალია როგორ გაიარა ხო ქვეჯუქი გუფურ ეტაპში შესანიშნავია რა თამაში მოგეწონა არა არა რა თქმა უნდა სადადედამიწა იყო შედარებაში მიმართ პატარა კონცენტრაცია დაკარგეს ამ დამატების დროში და მერე მოიგეს ამიტომ ეხლა ისეთი თამაშები მიდის და სპორტში ისეთი რაღაცები ხდება საერთოდ ძნელი საპროგნოზოა ხო 10% დიახ ვერავიზე კი ვერ უნდა გააკეთო ვისა რა იმიტომ რომ ყოველთვის არის რაღაცა პროცენტები რომ თავგაცირვას და გამართლებას და ასე ვთქვათ ხანდახან არის ჯარაფელი არ გამო ხანდახან ყველაფერი გამო შეიძლება არ იყოს იმიტომ ფეხბურთში მაგრამ გუნდური თამაშია ხო? დიახ. ეს ამ ჩემპიონატმა და ჩვენურად დაბანახა და ამიტომ ესე იგი ვინაიდან საფრანგეთი უკვე მოიხსნა იმიტომ ნუ პლუს გერმანია და პლუს პორტუგალია.
Portugalia მე ვფიქრობდი რომ ვერ მიახსენდა ბოლომდე. ხო, თუმცა მოქმედი ევროპის ჩემპიონი კი იყო. პორტუგალიას ბელგიასთან არ გაუმართა. ახლა ბელგია ნაკრებში თამაშია. კი, ნამდვილად არ გაუმართა. უბრალოდ ზავჭარი იყო და ამიტომ ბელგიას მიმართ უბრალოდ განწყობა შემეცვალა, ამიტომ შეიძლება ორი მატჩი ლიდერი რომ გამოჯამდეს და არ ამგონია რომ ლიდერობა გაწიან მართლა, იმიტომ ტრავა ამა ის შეიძლება. ეს რაც გადავიდა ჩელსიდან რეალში ისა რა აზარი ფაქტიურად საოცრად უიღბლობა დაემართა სუ ტრავმაზე აქვს ტრავმაზე აქვს სულ ფაქტიურად ხო ტრავმაზე აქვს და რაც ახდება მის ირგვლივ სამარგლის ძმამ კი გაიგო გოლი გალტონონა აქედან გამომდინარე როგორ გონიათ უფრო ვინ იქნება ტიტულის მოპოვების თავარი კანდიდატი ველველი დაანდიდელია დაანდიდელია ხო აჰა უკრაინა როგორ მოიპოვეს ვიცი რა თქმა უნდა უკრაინას უბრალოდ ინჯენერ გაუმართლა კი ძალიან თან ორჯერ გაუმართლა უკვე ერთხელ არა ორჯერ გაუმართლა მასტერკლას გაუმართლა მაგრამ იგივე იტალია ახლა შვეიცარია მის ფეხბურთი აჩვენა ესპანი სერიოზული თამაში მოუწევს შვეიცარიასთან მაგრამ ნამდვილად თუ მოთამაშები მზად არ არიან ყოველთვის ერთ-ერთად არ გადის ამაგარი თავსუმანებული ვარ დანიის თამაშები შვენი რა თამაშობენ რაც დანიას გადახდა ხო აბა აბა ამან გამოიწვია ალბათ ძალიან მსოფლიოს სიმპათია მის მიმართ ამ გუნდს და თვითონ ფეხბურთელებიც რაღაც უფრო შეკრულები გახდნენ ხო გუნდი რაღაც უფრო მეტი შეკრულები გახდნენ მით უმეტეს როგორ გააგრძელებინე თამაშობს ეს ხო მანამდე საერთოდ მომენტი არ ქონია ფინეს კი ბატონო როცა ფინეს მაგში ყო გუნდსთან გაიჭა და გოლი გაიტანა ვერ როგორ ვითამაშა ფინალეს ამ გუნდმა თანაჩენი თამაში შვენივრა შესანიშნავი ამიტომ მერე რა არის ის სპორტში ხდება ეს რაღაცა მე ძალიან კარგად მახსენდება დანია დიახ საერთოდ არ იყო გასული მაგრამ სერბეთის მაგივრას რო დაუშვეს ეს 1992 წელს დიახ წინა ეხლა ის პორტუგალია რო გახდა ჩემპიონი კი ისე უფერულად ითამაშეს გუფურ თამაში საერთოდ მოგება არ ქონია ფრედის გარდა არ ქონია კი შვიდი თამაშიდან 6 ფრედ დაასრულეს მაშინ ხო განიგე და უბრალოდ ყველაფერი ხდება გუნდის თამაშებში იმიტომ გამართლებასაც უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს. ალბათ ხა თქვენ არ გესწავლება და ალბათ დაგეგმოა სტრატეგიაც შორს მიმავალი ალბათ ხო ესეც მნიშვნელოვანი იქნება მწვრთნელების მხრიდან, რა ვიცი, როგორ მომ. ეხლა იცით რა, გუნდური მაინც გამოჩინდილებულია, მაგათ მე თვითონ თამაშობს სუპერ ჩემპიონს, შემთავაზე მედი მქონდა გრძელი მატჩი როცა იყო. ხო, ნუ ეს თუ წააგებდი, დააბუჭებდი რაღაც პარტიას, შანსი გეძლეოდა და ისა, მაგრამ ერთ თამაში რო ხდება, ბედი. ძნელია. თან ეს არის გუნდური თამაში, აი ყველამ უნდა მიიღოს თამაში მონაწილე დიახ. ძალიან ძნელია და აი ამ ევროპის ჩემპიონატებში შვენივრაც დაგვანახეს, რომ წინასწარ ვიღაცაზე გაკეთება 100%-ით. ასე ვთქვათ, ის რომ გინდა თუ არა ეს მოიგებს 100-ი არ შეიძლება ჩვენ დავასახელოთ ეხლა სიმპათიები, მაგრამ კი, სიმპათიები რა თქმა უნდა. ჩემი სიმპათია დანიისმა. დავასახელეთ ესპანეთი ახსენეთ ასე. მაინც იტალიამ კარგად გაიარა და მომზადებლად ისე დაერა თამაშობს ინსტიტუტში. რომელიც მოწოს საერთოდ მაყურებელს. დიახ. აზე დაცვით იმიდან თამაშობდნენ სულ. ესპანეთი ცელი გადათამაშდაო. აქ ბუთი გაიტანეს ბოლო თამაში. პირველი ორი ჩაგდებული თამაში შემდეგ შვენივრად ათამაშდნენ. მაგრამ მე შვენივრად მენიშნა ახლა იქ ორი სერიოზული გამოცვლა მოხდა, ხო? დიახ. ის სიტის მოთამაშე და ჩესის მოთამაშე. სამიდან რატომარ დააყენა ძალიან მიყურს, იმიტომ რომ ორივე ფინავდა თავის გუნდში, ხო? დიახ. სად ისეთ გუნდებში რომლებაც წარმატებით გაიარეს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ხო და ასე რომ მე მომელი სერიოზულ ბრძოლას ახლა დარჩენ მატჩებში. ინგლისის ნაკრებზეც მინდა გკითხოთ, ინგლისი რამდენად შთამბეჭდავია? ინგლისის ნაკრებზე. აა, ინგლისი რამდენად შთამბეჭდავია? მე უფრო მიხრებოდი გერმანიისკენ, მაგრამ ინგლისვა დაჯავდა იმ დღეს. და თან ინგლისის მწვრთნელს რამდენი რიცხვა დაახლდა რომ შემადგენლობის გამო. ხო, თამაშს ვერ აჩვენებდა ისეთ დამაჯერებას ინგლისი. პროფესიონალები ერევიან, ერევიან და მოყარულების ხოვერებით. ეხლა მე ხო ცეცი რაღაცა რა, რატომ არ გამოდოდა? თავიდან რატომ არ დანიშნავ? ეს ყოველთვის თავში მიდგომა. ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. და იმ დღეს რუსეულად მოიგო ინგლისმა, ასე რომ აი ეს ესპანეთი, ინგლისი აა ჩეხეთს რა გამოვრალო ხო აი ჩეხეთიც დაგვაუწა შვენივრად ითამაშეს ჩეხებმაც და აღნიშნეს და საერთოდ თამაშიაში უფია და ეს რაც ეხება საოცარი რა საოცარი თან ვარსკვლავების გარეშე მოთამაშე გუნდია ფაქტიურად არა თანდა ფიზიკურად როგორ არის რომ შვენივრად შვენივრად ის ამის ინახლე ყველაფერია კი ბატონო ასე რომ თუ ერთ
გამოფიშავთ განაჩენებს, ალბათ ყველა შეძლება გარკვეული შანსი ცოტა გამარჯვების შემთხვევაში და რა თქმა უნდა. ამით დაველოდოთ მოვლენებს, მე მგონია წინ ველოდება ძალიან მაგარი ბრძოლები. კი, მეოთხე ფინალები უკვე იმის ასე ვთქვათ წინაპირობას იძლევა. ხო, და მოიგეთ ახლა მეოთხე ფინალიდან ის გავიდა ნახევარფინალში ინგლისი, რა უპირატესობა ექნება უემბლიზე. კი, ფინალიდან ნახევარფინალი უემბლიზე აქ და ის. ამიტომ ახლა ინგლისი უკვე შანსი უჩნდება თან დახო კარგად ამასო. გოლი არ გაუშვია, ხო? კი, გოლი არ გაუშვია, ნამდვილად. ხო, და დაცვაში არ აქვს პრობლემა. თავიდან არ აქვს ეს ფიქრები. ინგლისზე ერთ-ერთი ის რჩება რა, ის რა ქვია, საჩემპიონო. კი, მშვენიერი გზა აქვს, ასე ვთქვათ, ფინალამდე. ძალიან კარგია, ეს ფაქტიურად არა, მეოთხე ფინალში ხდება შვეი, ის ამხდება ისა ინგლისი. ინგლისი ახლა უკრაინას ეთამაშება რომში. აა, ესე იგი დაშულია. ანუ თქვენ ჩამოწერეთ შევჩენკოს გუნდი უკვე. ნუ ახლა როგორ არ ჩამოვწერო შევჩენკოს გუნდი და ახლა რომ მოიგეს ის მოგება იყო. ხო, ძალიან ისეთი ძიმე თამაში იყო, მაგრამ ბძოლაში. კი, მშვენიერი ფეხბურთელი გავარდა. კი. დაცვაში იძლენ, კი, კაი კონჩეტები განავითარეს რაღაცა, მაგრამ მარკოს ეკრომისულიყო, მაგრამ შტამბეჭი დავითამაში ნამდვილად არ ქონდათ. პენლების როგორ დამთავრდებოდა, ხო? კი ბატონო. ისე შემჩენკომ გამოისწრო კარგად. კი, კი, კი. ეს ყველა ისე იქ ისინი ყველანი ემზადებოდნენ, უკვე მე მგონი პენლებისთან. კი, კი, ფაქტიურად აღარც იყო დრო დარჩენილი ფაქტიურად. ახალგაზრდა ის ფეხბურთელი რო გამოუშვა, ალბათ სპეციალურად მიჩიდება მის ამ ჩატოდებაზე, რა. არც მიუქცევია რაღაც მის ხურავდა, ხო ასე? და ესეთი მომენტები ისაა, თუმცა ახლა ვერ წარმოვიდგენ ახლა უკრაინამ, როგორ თუმცა უკრაინას ინგლისთან დათამაშები აქვს, სწორედ ერთხელ დამთავრებული. ნახოთ რა იქნება. მაგრამ მაინც ძალიან გამიჭირდება თქვა, რომ ესე იგი უკრაინა გაივლის იმას, იმიტომ რომ უკრაინის ის ახლა 8 გუნდში მოხვედრა არის. უკვე კარგი მიღწევა რა თქმა უნდა. კალბატონუნა, ჩვენი ასე ვთქვათ დრო ნელა იწურება და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ, რომ მონაწილეობდით გადაცემაში. მინდა ასევე წარმატებები, მხნეობა, ჯანმრთელობა გისურვოთ და რა ვიცი, ვისი ამოვლოდ ერთად ფეხბურთით და იმედი მაქვს, რომ ის მოლოდინები, რაც თქვენ გაქვს, რომ კარგი თამაშები გველის წინ, ასევე ყველა გულშემატკივარს უნდა ეს ასრულდება და მართლაც საინტერესო დასკვნით ნაწილს ვიხილავთ ევროპის ჩემპიონატზე. მე მგონია ჩვენ სერიოზული მეოთხე ფინალები გველოდება და უსულო ყველა ფეხბურთის მოყვარულს, რომ მართლაც აი ეს ნაკლები ისინი არ ყოფილიყოს ემოციებით სახე დღე, როგორც იყო ბოლო დღე. ბოლო, კი ბატონო. ესპანეთის და ამის თამაშის დროს. ამ ორი წყვილის თამაშის დროს ხო საოცრება იყო. კი, ნამდვილად ფანტასტიკური. ვერა მოისუნთქავდი ეს თამაში მიდიოდა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა დაგემშვიდობებით, კეთილი სურვილებით, მადლობთ მონაწილეობით. მაშასე პატრონო რადიო მსმენელებო, სატელეფონო ხაზზე გვყავდა მსოფლიოს 5-წლის ჩემპიონი ჯადრაგში 11 გზის გუნდური 9 პირადი ოლიმპიური ოქროს მედალი დიდო სტატი ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი და არა ჯადრაგზე, არამედ ფეხბურთზე ვისაუბრეთ, ვინაიდან ქალბატონი ნონა დიდი გულშემატკივარია ფეხბურთის და ჰქონდა აქცენტი ასევე იმ საჩუქარზე, რაც მას ბარსელონა სუპერვარსკვლავმა ლიონელ მესიმ გაუკეთა. ეხლა ჩვენ სარეკლამო მცირე პაუზა გვექნება და მეორე ნაწილში უკვე დაბრუნდებით მედია ოფიცერ მამუკა კვარაცხელიასთან ერთად, გავაგზავნებთ კვლავ საუბარს, რა თქმა უნდა, ევროპის ჩემპიონატზე და გავათამაშებთ აჭარაბეთის მიერ დაწესებულ 50-ლარიან ფრიბეთებს, სადაც რომელიც გათამაშდება და გამარჯვებული გახდება ის ადამიანები, რომლებიც ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატთან დაკავშირებულ დასმულ შეკითხვებს სწორ პასუხს გასცემენ. მაშასე, დაგველოდეთ, ჩვენ მალე დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. გადაცემა დამატებითი დროის ოქროს სპონსორია მოგების სეზონი აჭარაბეთზე. ყოველ ხუთშაბათს 15 საათზე და 10 წუთზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. რადიო ჯორჯიან ტაიმსი FM 92.3. ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. მაშასე დავბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, ძვირფასო რადიო მსმენელებო და მაყურებლებო, თქვენ უსმენთ და უყურებთ სპორტულ ток-შოუს დამატებით დრო. მე მისი წამყვანი დავით ხვადაგიანი გახლავართ და საუბრობთ, რა თქმა უნდა, მიმდინარე ევროპის ჩემპიონატზე, განვითარებულ პერიპეტიებზე, ვინ გაამართა გულშემატკივართა მოლოდინები, ვინ ვერა, ვინ გამოეთიშება და ვინ არ გარკვეულწილად, რა ჩვენს მოსაზრებებსაც ვაჟღერებთ უკვე თითქმის ნახევარი თვის განმავლობაში, რაც ევროპის ჩემპიონატი მიმდინარეობს და
პირველ ბლოკში სატელეფონო ჩარტით სტუმრად ყავდა ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი, ჩვენი სასიკადულო სპორტსმენი, ხუთგზის მსოფლიოს ჩემპიონი, ოლიმპიური არაერთი მედლის მფლობელი და მან ძალიან საინტერესო მოსაზრებები გააჟღერა სწორედ მიმდინარე ევროპის ჩემპიონატთან დაკავშირებით. მოგიხსენებათ, ვინც არ იცის, გეტყვით, რომ ქალბატონი ნონა ფეხბურთის დიდი გულშემატკივარია და 80 წლის იუბილეზე მას თვით ლეონელ მესიმაც კი გაუკეთა მშვენიერი საჩუქარი. მეორე ბლოკში კი ჩვენი სტუმარი არის მედია უეფას მედია ოფიცერი მამუკა წელი. მამუკა, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი და გავაგრძელებთ კვლავ, რა თქმა უნდა, ევროპის ჩემპიონატის საუბარს, თუმცა მანამდე მინდა ჩვენი სპონსორის აჭარაბეთის მიერ დაწესებული 50 ლარიანი ფრიბეტი გავათამაშოთ და ქომაგებისთვის დავსვა კითხვა, რომელიც ევროპის საფეხბურთო ჩემპიონატების ისტორიას უკავშირდება და მაშასე პირველი შეკითხვა ჟღერს ასე: რამდენჯერ გაირკვა ევროპის ჩემპიონატების ფინალურ მატჩში ეგრეთ წოდებული ოქროს გოლით ჩემპიონის ვინაობა? გავიმეორებ, რამდენჯერ გაირკვა ევროპის ჩემპიონატის ფინალურ მატჩში ეგრეთ წოდებული ოქროს გოლით ჩემპიონის ვინაობა? დაუკავშირეთ ტელეფონის ნომერზე 2-81-01-01. სანამ დარიკავენ გულშემატკივრები და პასუხს მოვისმენთ, მანამდე ვისაუბროთ. მამკა, შენ ცნობილია, რომ წლების მანძილზე და დიდი ხანია ხარ დანიის ნაკრების გულშემატკივარი. კი ბატონო. კონკრეტულად კი იმ მართლა დიდი თაობის, რომელიც დანიას ყავდა და მინდა დანიით დავიწყოთ საუბარი, როგორი შტაბბეჭდილება დატოვა გუნდმა შენზე. ტრადიციული დანია. ესე იგი შეუძლიათ ქართველებივით რაღაცა იდეის გამო თავი შესწინო, როგორც 92-ში მოხდა. კი ბატონო. ბილფორტის გოგონას გამო. მოიგეს ჩემპიონატი ასეს თქვენ ფინალისტი, რომ აი გოგონას მიუწოდა. მოტივატორი შეიძლება თითქოს. მოტივატორი შეიძლება და ჩვენ არის თბილი ხალხია დანიელები და ეხლა კი თავისი თანაგუნდელი და ძმის ქრისტიანისენის გამო აპირებენ მოგებას. ფანტასტიკური მატჩები ჩაატარეს ბოლოს, განსაკუთრებით ფინეთთან თამაში გამოტოვოთ იქ მაშინ რაც მოხდა და როგორც მოხდა. ფინეთთან შეხვედრაში არ ვიცი მეაქციით უყურებ 23 დარტყმა ჰქონდა დანიას. ერთი დარტყმა ჰქონდა. საოცარი. კარგი, სანამ გავაგრძელებ საუბარს, ზარი არის და სმენელი ყავს ხაზზე. მაშასე მოგესალმებით და გავიმეორებ შეკითხვას: რამდენჯერ გაირკვა ევროპის ჩემპიონატის ფინალურ მატჩში ეგრეთ წოდებული ოქროს გოლით ჩემპიონის ვინაობა? გისმენთ? მოგესალმებით ბატონო დავი, მოგესალმებით ბატონო მამუკა. რამდენადაც მე მახსოვს, ერთხელ გაირკვა და ეს იყო გერმანია ჩეხოსლოვაკიის ოქროს გოლი. გერმანიამ მოუგო ჩეხეთს 96 წლის ფინალში. თუ არ ვთქვი. სამწუხაროდ შეცდით, პასუხი არ არის სწორი, ამიტომ დავალოდოთ შემდეგ ზარს. მადლობ ზარისთვის, გავაგრძელოთ მამკა საუბარი, პასუხი არასწორი იყო. დანიის ნაკრების გარდა, რა თქმა უნდა, სიმპათიები დაიმსახურა ამ გუნდმა, რომელი ნაკრებმა გაამართლა, ასე ვთქვა, ჩენი მოლოდინები და რომელმა გააცრუა, ასე ვთქვა, პირდაპირ. მე ერთი საინტერესო და კარგი თვისება მაქვს, თავს არ ვიკლავ არავისე. აჰა, პირდაპირ ხო. მიდაი ხო, უყურე ფეგურცი ამონე ფეგურთიც და აი არასოდეს არ მითამაშა ტოტალიზატორებში. ხო და აი ფეგურთიდან მინდა მიიღო სიამონება. ბატონო. და საბედნიეროდ მაქვს ამის საშუალება ხოლმე პირადათაც, როცა ჩემპიონთა ლიგაზე თუ ევროპის ჩემპიონატზე მუშაობს. ეხლა სამწუხაროდ ბაქოში უნდა ვიყო, 4 თამაშზე ვიყავი დანიშნული, მაგრამ კოვიდმა საერთოდ არ იაგეგმები ჩვენი მედია ოფისების ფუნქციები ძალიან შეიზღუდა. საერთოდ ყველაფერი არის. კი, და აი პირდაპირ მატარებიდან ჩამოვედი თუ შეიძლება ესე ითქვას და დღესაც ბაქოში უნდა ვიყო. რა შეეხება გუნდებს, მე აი როგორც მაყურებელი ისე მოგახსენებთ, რა თქმა უნდა იმ გრანდემა თუ შეიძლება ასე ითქვას, იმედი ყოველას გაგვიცრო არა მარტო მე თქვა საფრანგეთმა, თუმცა ის მიხარია რომ ჩვენი პატარა ქვეყნის გუნდები, ну патара არ არის უკრაინა, მაგრამ დავარქვათ ესეთი ახალწამოჩიტული, კი ახალწამოჩიტული შვედეთის თუნდაც, რომ ესეთ წარმატებას მიაღწიეს დანიაზე, ხო ლაპარაკი აღარ არის, წარმატებას მიაღწიეს და ეს გრანდები გვერდზე ჩააჩუჩეს რა. და რომელი ერთი ხო? გერმანია, ნიდერლანდები. კი. პორტუგალია. კი, წარმოიდგინეთ, ნიდერლანდებში 1.200.000 ფეხბურთელია, საქართველოში ალბათ 3 მილიონამდე კაცი ცხოვრობს და ჰოლანდიაში 1.200.000 ფეხბურთელია, წარმოიდგინეთ რა ქვეყნები ჩააჩოჭა და თან ამე მაუთხრეს, რომ ჩვენს კაი ბიჭები ვართ რა, ჩვენი დრო, ახლა ჩვენი დროა რა და რატომაც არა. მამკა, ერთი წუთი სადა გავაგრძელებ საუბარს მსმენელი ახალზე. გავიმეორებ შეკითხვას: რამდენჯერ გაირკვა ევროპის ჩემპიონატის ფინალურ მატჩში ეგრეთ წოდებული ოქროს გოლით ჩემპიონის ვინაობა? გისმენთ? ალო? დიახ, გისმენთ?
ჩემი ვერსია ორჯერ. ორჯერ. კი ბატონო, პასუხი აბსოლუტურად სწორია. ეს ორჯერ გაირკვა. ერთხელ მოხდა 1996 წელს გერმანია ჩეხეთის ფინალში და მეორეჯერ 2000 წელს, როდესაც ტრეზეგეს გოლით დაამარცხა საფრანგეთმა იტალიის ნაკრები დამატებით დროში, ოქროს გოლით, ესე ქვია და ესე ერქვა. მას შემდეგ ოქროს გოლი გაუქმდა და ახლა აი იქ ვიჯექს ფეინორის სტადიონზე. კი ბატონო, როტერდამში ვიჯექს. მაშასე თქვენ მოიგეთ აჭარაბეთისგან 50 ლარიანი ფრიბეთი და დარჩით ხაზზე და ჩაიწერენ თქვენს მონაცემებს თუ როგორ მიიღოთ ეს პრიზი. გავაგრძელოთ საუბარი. მაშასე ერთგვარად აი ეს ჩემპიონატი იმითაც არის, ალბათ მან უკვე საინტერესო რომ აი ეს რაც შენახსენე, უკვე მორიდება და გრძალვა ხო აღარ არის ხო ამ ავტორიტეტების მიმართ. ალებში ავტორიტეტების მიმართ. განსაკუთრებით ეხლა მაინც აი როგორი ბრძოლა გამართა იგივე უნგრეთმა ხო, თუნდაც ჯგუფში გერმანიასთან. ყველაზე მაგრად ეხლა მართლა მეწკინა უნგრეთის ისა, იმიტომ რომ საოცრად ითამაშა პორტუგალიასთან. კი, კი. მეორე თამაშით საოცრად და მესამე თამაშით საოცრად რა. ძალიან კარგი შტაბიშტილება და თოვა უნგრეთმა. არ მოიდინეთ ეხლა პორტუგალიასთან თითქმის სამტუჩი წააგო რა. ეხლა ხორვატიისგან არაფერი არ გვიკვირს არასოდეს მსოფლიოს ვიცე ჩემპიონია, მაგრამ ჩამოყალიბებული, ჩამოყალიბებული გუნდია. მაგრამ ესპანეთთან წაგებული თამაში ამის მოატრიალა, ხო? კი, კი, ამის მოატრიალეს და საოცარი სანახი. საოცარი ვინც მოატრიალა? ეს კი ვიცი. ბოლონდე მოატრიალა. ბოლონდე მოატრიალა. და ხოთა შორის სულ უჭირს საფრანგეთს შვეიცარიასთან თამაში. რამდენჯერმე პირადად დავსვენა. შვეიცარია ხო მათ ძალიან სწორი პოლიტიკა შეიმუშავა შვეიცარიულ ფეხბურთი, რა ვიცი, თუ გახსოვთ, როგორ არ გახსოვთ. ერთა დაიწყე ჟურნალისტობა ფაქტიურად არასოდეს არ იყო არც ერთ მარაკაში და ხო დიდი არაფერი ის არ იყო, მაგრამ შეიმუშავეს დაახლოებით 25 წლის წინ გეგმა შეიმუშავეს შვეიცარლებმა, ყველა განსაკუთრებით იმიგრანტებზე აიღეს აქცენტი და ახლა რო აიღო შვეიცარიის ნაკრები, გონი შვეიცარიულ ნაკლებად ვინმეზე იყო შვეიცარიელი. ხო, წარმოშობით რა და ამ ბიჭებმა ძალიან გააძლიერეს და ძალიან სწორიც არის რა. იმიგრანტი, როდესაც ვერ შეულობს სამსახურს, ყველა ქვეყანაში ცნობილია, ან იქ ქურდობით კავდება, ან რაღაცა ცუდი ქუჩის მომენტებით და ამებმა კიდე პირდაპირ ფეხბურთით იმას ქნეს და ძალიან კარგი შედეგი გამოიღო და რას თავარია, თუ ფეხბურთს ვერ ითამაშებს, სულ მაგი მაქვს. და ჩვენ თავობა გვისმენდა სალიყურით, რომ ფეხბურთი სტადიონებს და ეხლა აი ამ წუთას გელაპარაკებით მომიტანეს ამბავი, ხედავდით მობილზე როგორ ვიყავი ჩაფრენილი, სუკონკა ჩვენი ძველი მაუტკამოლის უძველესი სტადიონი, როგორც ვიცი, ამპირებენ მის დანგრევას. დაკიდვას ისევე. დაკიდულია ის დიდი ხანია პატარკაჩულების ოჯახის ნაშია ქსელშია და როგორც ვიცი, დანგრევას უპირებენ და კედლებიც მოუშლია თუკერა. არა, ერთი მატჩი თამაშია მან. კი, მე სპირადად მან თუ შეიძლება ითქვა საფეხბურთით მან გავიზარდე და ძალიან დიდ ფეხბურთს ძალიან გულდა საწყვეტი რა თქმა უნდა ეს ყველაფერი. ეს თუ არ გავაკეთეთ, არც კრიმინალი მოიშლება ჩვენ ქვეყანაში და არც დიდი ფეხბურთზე აღარ მილაპარაკებს. გავაგრძელებთ ისევე საუბარს, ახლა უკვე მსმენელებისთვის კიდევ ერთ შეკითხვას გავაჟღერებ. რომელი ქვეყნის ნაკრებს აქვს ევროპის ჩემპიონის ტიტული მოპოვებული ზედიზე ორჯერ? გამარჯობა, რომელი ქვეყნის ნაკრებს აქვს ევროპის ჩემპიონის ტიტული მოპოვებული ზედიზე ორჯერ? დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 2-81-01-01. მოდი ისევ ევროპის ჩემპიონატს მიუბრუნდეთ მამკა. იმ ნაკრებები გასაგებია, მაგრამ აი ეს ფეხბურთელები, რომლებიც ვარსკვლავებად და წამყვან მოთამაშებად ითვლებიან ამა თუ იმ ნაკრებში, მათზე რა სიტყვი თქვათ, რომელმა ჩააგდო ტურნირი თუ შეიძლება ესე ითქვას და რომელმა კიდე გამ ბაპე, რომლის ძალიან იმედი დიდი იმედი ჰქონდა და გოლი ვერ გაიტანა და პენალტის კი ვერ გაიტანა ბაპე, დიდი იმედი გაცრუება. კი, ჩემთვის ახლა რონალდოს და მესის დონის ფეხბურთელი არ ის არ ყოფილა, იმიტომ ეს ორი ძალიან დიდი და ძალიან მაღლა არის. სხვა განზომილებაში არის. სხვა განზომილებაში არიან და იმას ფიქრობ ახლა რას უყურო მეთქი ამა, ესე რომ წავლე რას უყურო იმის მერე მეთქი მას. კითხო ყველას წინა შედგას ვისაც ფეხბურთი უყვარს. მე რო პატარა ვიყავი, დათო კიფიანმა დაანება თავი 82-ში მაშინ და თუ დამიჯერეთ 80 ყიფიანის მერე მთელი 82 წელი დინამოზე აღარ წადდი. სტადიონზე აღარ მისულა რა, დათოხს მერე. მაგრამ აბონემენტი ქონდა მაგ მატჩზე ყუბანთან 3-1 მოიგეთ და ვიჯექი ტრიბუნებზე და ძალიან გული დამწარო პირველ ტაიმში, შემდეგ შეიცვალა და აღარც გამოსულა იმის მერე მოიგეთ. ხო, მე არ მახსოვს, შეიძლება ვერ ვიხსენე, შეიძლება არ მინდა გახსენე, მაგრამ უსტინესო დათოს ესე მახსოვს. არა, ნამდვილად არ ყოფილა ესე მინდა და აღარ. ცავას რო ყიროთენ მახსოვს კიგრი შატვენი მეგონა. არა, ყიფოსთვის ნამდვილად არ უსტენიათ იმ თამაშზე ვიდეში და დღესავით მახსოვს პირიქით. იფიანი რო გავიდა იმ ხელამ ხარდაჭერა ქონდათ ბიჭებს და გუნდს და რაღაცა რო არ ვიცი იქ წარმოიშვა მაშინ პირველი აი ეს ფანობა ნამდვილად იმ მატჩზე ეს მახსოვს გადასარევად მათ შორის ჩემპიონ გუბრებს და ის და უკან დინამოს საქმე სამწუხაროდ მსვენელი ყავს და გაგიმეორებ შეკითხვას რომელი ქვეყნის ნაკრებს აქვს ევროპის ჩემპიონის ტიტული მოპოვებული ზედიზე ორჯერ გისმენთ ესპანეთი
კი ბატონო, პასუხი აბსოლუტურად სწორია, ეს იყო ესპანეთის ნაკრები. თქვენ მოიგეთ აჭარაბეთისგან 50 ლარიანი ფრიბეთი და ეთერს მიღმა გაგესაუბრებიან, ჩაიწერენ თქვენს მონაცემებს ჩვენი ოპერატორები. დაგემშვიდობებით, მადლობა ზარისთვის. ესპანეთმა შუ ამ ორ ჩემპიონატში კიდე ერთი ტიტული უფრო დიდი ტიტული მოიგო. კი, სასწაული თაობა იყო ის მაგრამ ესპანეთზე გავაგზავნა ზუსტად საუბარი. მიუხედავად იმისა, რომ ჯგუფში პირველი ორი მატჩი პირდაპირ თქვა, ძალიან უფერულად ითამაშა ესპანეთმა და მოლოდინი აბსოლუტურად რაც იყო ამ გუნდის მიმართ დაანგრია ფაქტიურად. ხელახლა შენება დაიწყო ჯგუფის მესამე მატჩი და უკვე მეოთხე ფინალში ხო გაცილებით შთამბეჭდავი ფეხბურთი ითამაშა. თელის მომენტებია, რაც ის რაც ვერ შეძლო დეშამმა შეძლო ესპანეთის ფეხბურთმა. კარგი მოტივატორი გამოდგა ალბათ თუ ისეთი კი და პლუს შეცვლები. ტიპაჟი ისეთია ხო, რა თქმა უნდა, ეხლა იქ უკვე მსვლელი მუშაობს. როდესაც პირველ თამაში კი რა ხო ცნობილი ამბავი ხა ჩვენ ფეხბურთის და მოსული ხალხი ვართ ხო. პირველ ტაიმში რო გუნდი ვერ თამაშობს, ხმელია მეორე ტაიმი, ხო? და როდესაც პირველ თამაშს ვერ თამაშობს, ასე თუ ისე მეორე თამაშს მაინდა-მაინც ვერ თამაშობს, უკვე ფრანგზია დამოკიდებული, რას მოიმოქმედებს და არც გერმანიას აღმოაჩნდა არაფერი. გერმანიას პირველივე თავი თამაში და მე ვერ მივხვდი რა დატოვა დამაჯერებული. ხო და ვერ მივხვდი რატომ მოუგო პორტუგალიას. აი ეგ პორტუგალიის ფრელი შეხტომა იყო ძალიან, იმიტომ რომ ძალიან ისეთი გუნდი იყო, არაფერი არ ქონდა გერმანიას, გარდა იმ გერმანული ისა რა ქვია. სიჯუტისა და ბოლონდე მუშაობის. თუცა ჩემს სუბიექტურას ვიტყვი, პორტუგალია ძალიან დააღალატა ბრუნო ფერნანდეში მისაი ფაქტიურად ნულოვანმა მდგომარეობამ. ასეთი ბაპეს ვარიანტი რა. ხო, ასეთი სეზონები ქონდა ბოლონდი მანჩესტერ იუნაიტედში. არში ვერ და პასი ვერ გააკეთა საერთოდ გამა. მისი დარწმები გახსოვთ. ემოცნება და კარი და საოცრება იყო. არში ვერ მოახვედრა. და იგივე შემიძლია სილვაზეც თქვა მაგალითად იმანაც. ხო, სილვა ისე, მაგრამ ფერნანდეშია. ფერნანდეში განსაკუთრებით კი. უნდა შემხანაგებოდა რონალდოს, იმიტომ რომ მარტო იბზოდა ეს კაცი და იქ პეპე ომობდა უკან და ეს კიდე ეს მართლა უდიდესი ფეხბურთელია, რომელმაც რეკორდებიც მოხსნა და რა ვიცი, სად გავიდა იქ რომელ წერვალებზე ცართული. ლაშატა ლახაძეა ფეხბურთში. კი, შეიძლება თამამად ითქვას. თუმცა მეორე ლაშატა ლახაძე გვერდიყავს კიდევ მესი. ხო, მეორე ლაშატა ლახაძე. უკრაინის ნაკრებზე მინდა კითხო. აი ის რესურსი რაც არის ანდრეი შევჩენკოს განკარგულებაში და გვახსოვს ჯგუფი და როგორ გავიდა, ხო, აი გაუკეთეს საქმე, ასე ვთქვათ, სხვა გუნდებმა გაუკეთეს. თან იმ გუნდმა გავიდა, ვინც გამოაგდო მე. ხო, მე გამო. კი, ძალიან ცუდი სანახავი იყო პირდაპირ ერთკვის საფეხბურთო ესთეტიკიდან გამომდინარე უკრაინის ბოლო მატჩი განსაკუთრებით ვერც ავსტრიასთან წინოდ, მაგრამ პირველ ორ თამაში რაც აჩვენეს მათ, გაცილებით მეტის მოლოდინი მქონდა, ხა ძალიან კარგი იყო. მაკედონიასთან არ ჩაითვლება, იმიტომ რომ მაკედონია დებიუტანტი იყო და პირველ მატჩი პირველ მატჩი აი დაუკვირდით, გუნდს არაფერი აუჩვენებია, ის ხო ინდივიდუალური მომენტები ფეხბურთელებისა რა და ბოლოს ბოლო თამაში კიდე ზინჩენკო მაინც გაისროლა, მაინც სიტის სასიტის გააკეთა და რაც შეეხება უკრაინას, პრაქტიკულად რესურსი არ აქვს, აი პირდაპირ ჩემასვამ ბო, იმიტომ რომ სულ უკრაინაში ვარ თითქმის კი არა და ყველა თამაშზე. ხო, მომატების პოტენციალი არ ჩანს. ორივე გუნდის თამაშებზე ოფიციალად ვარ ხოლმე მედია ოფიცერი და პრაქტიკულად არაფერი არ აქვს, საოცრება არის შევჩენკო, ეს რა მე არ ვიცი, უდიდესმა გუნდმა, დიდმა გუნდებმა სუროცვლიან ხოლმე მწველებს, უნდა ხელი დაალოს შევჩენკო წაიყვანონ და ალბათ უფრო მეტი წარმატება იტალიაში. ფრანზია ის გუნდი რა ჩამოკიდებული. ფრანზია ასლა საოცრება რაფეხი ჯერ წინაშე იმაში რა შედეგია ჩვენა კაცო, წინა ციკლში. კი. ჩადგა თუ არა შევჩენკო უკრაინის სათავეში, ფეხბურთელი არ ყავდა და დააყენა. თუმცა აი ეს დიდი ანგარიშით რო წააგეს იმის მერე ძალიან ბევრი იწერებოდა, რომ უნდა წავიდეს შევჩენკო ევროპის ჩემპიონატზე, ვერაფერს გავაკეთებთ, ასე შემდეგ. ჩვენაირი ტიპაჟები ხარ, ბევრი მეგობარი ხარ, ჩვენაირი ტიპაჟები არიან და მეუბნები რა ჩემ კოლეგებს ზოგიერთს, ნამუსი არა კაცო, ფეხბურთელი არა კაცო, ეხლა მითხარი ერთი ფეხბურთელი, რომელიც უცხოეთში თამაშობს, თქო იარმოლენკო და ისა რა ქვია, ზინჩენკო, ხო, ორი ფეხბურთელი ისაც არის. Ну ხო, იარემჩუკიც, მაგრამ ეხლა ის თაობა შეჩენკო არ არის და ის არ არის, ხო? თუნდაც რებროვი და ის თაობა რო იყო. რებროვი და აბარა საოცარი ფეხბურთელები და არ არის თაობა და ეს კაცი გამოადნო მაქსიმუმი და რა. თული რომ ინგლისთან განწირულები არიან? არა, არ არიან განწირულები, რატო არიან? მე მაგ ჩემზე მაგათი ინგლისმა ვერ დატოვა, რა ნაისტავის. ვერ დატოვა, გეთახმები აბსოლუტურად ინგლისმა, თუმცა ერთი პლუსი ეგავთ, რომ გოლს არ უშვებენ. ხო, გოლს არ უშვებენ, ეგრევე ეტყობათ, რომ დაცვაზე გააკეთა საუდგეიტი, ხო თვითონაც ძველი იყო და დაცვაზე გააკეთა აქცენტი. და წინ 1-2 კლასიკ
ჟარგონზე როგორც კლასნი შემსრულებელი ყავს. კი, რა თქმა უნდა, მაგაში არ უჭირთ და დაცვა დალაგებული ყავდა, იქ რაღაცა ვიღაცამ თუ გააკეთა, იქ ჰანსტერლინგი და ეხლა გრილი სიტყოდნენ ბოლო თამაში გერმანელებთან. შემოვიდა და ორივე კომბინაცია მაგან გააკეთა საგოლე ფაქტიურად. კიდე ეხლა კეინის არ უნდა და გავიწეს რა. ხო, რა თქმა უნდა, დიდი ესაა. ახლა ჩემპიონატის ბომბარდირი როა, ერთს მისცემ შანსს და გადა ერთი შანსი და ეგრევე გამოიწვია. მამკან ელენა ჩვენი განაცემას დასასრულისკენ მიდის და მინდა მკითხო აი ამ გადმოსახედიდან რა მეოთხე ფინალებიც გვაქვს. როგორ გონია მიუხედავად იმისა რომ ბევრი სენსაციები და მოულოდნელი შედეგები ფიქსირდება ვის აქვს მეტი პოტენციალი რომ თქვა ტიტულისთვის იბრძოლოს აი რა თამაშებით ჩატარდა იქიდან თუ გავიღებთ მე ყოველთვის სუსტების ხარეზე ვარ ფეოლა ვარ რა ის სუსტები უფრო მაინტერესებს რა მოკლედ და ყოველთვის სუსტები და ამიტომ ვარ დანიის ხარეს უკრაინის ხარეს შვეიცარიის ხარეს დანია დიდი სიმპათიები დაიმსახურა ჩემგან ნამდვილად გულში არა ფეხბურთსაც კარგს თამაშობენ კარგ ფეხბურთსაც თამაშობენ გარდა იმისა რომ მოტივირებულები არიან თავის მაგაცის გამო კაი ფეხბურთსაც თამაშობენ იმიტომ რომ საოცარი სისტემა აქვს დანიაში მე ხო სწავლობდი მუშაობდი დანიაში და სხვათაშორის შმაიხელი ჩემ წინა კაბინეტში მოგვაწეულდა. მუშაობდა კი ახალდანებული ქვია ფეუცე და ხშირად საუბრობდით ხოლმე თავის შვილზეც იმენებს და სხვადასხვა ინტერვიუც აქვს ჩემთან გაკეთებული შმაიხელს. წარმოიდგინე რას მოესწარა. ხო და დანის ფეგურტის სისტემა აი ძალიან კარგი სისტემაა და საერთოდ მე ფიქრობ რომ ისაც 5 მილიონიანი პატარა ერია ჩვენსავით და ყველანაირად უწყობს სახელმწიფო ხელს და რას ქვია მოედნების ესე იგი ჩვენ რო იყო პერიოდი როდესაც თვლიდი მე მოვიდანს აი თუ გახსოვთ 2007-ში პრეზიდენტობას ვაპირებდი საქართველოს დავითვალი იყო 200 მოედანი და მაშინ დანიაში ზუსტად ფეხბურთ ფედერაციის პრეზიდენტთან და გენაუნ დივანთან გავდიოდი პრაქტიკას და 7000 მოედანი დავთვალე 7000 მოედანი და დედამიწა 7000 მოედანი ჩვენთან არის აი ნახეთ ელემენტარულია ჩვენთან არის 25000 ფეხბურთელი მაქსიმუმ ესაც აი ლევან კობიაშვილის მოსვლის შემდეგ გაორმაგდა იმიტომ რომ სტადიონები გავაკეთეთ ბევრი მანამდე 12251 ფეხბურთელი იყო წარმოდგინეთ ციფრა 12000 ფეხბურთელი ყავს მარტო მადრიდის ატლეტიკოს შენ კიდე ეუბნე რატო არ მოუგეო მეუბნები რა და კიდე ერთ ციფრს გეტყვით ესე იგი დანიაში 90000 ქალი ფეხბურთელი ყავთ და 410000 უკვე კაცი ფეხბურთელი ყველა ქვეყანაში და კიდე ერთს გეტყვით რომ არა აქვს ნაკრების ბაზა მე გადავირე ხოლმე და წარმოიდგინე 2007-ში გავდივარ პრაქტიკას პირადად პრეზიდენტთან ჩემი მეგობარი იყო და მეთქი როგორ არა გაქვს ბაზა მეთქი მე ქართულ საბჭოურ იმაზე ვარ რა და არა რა გინდა ბაზაო აგერ ნაკრები დღეს ვათამაშებთ იქაო ჩალენჯიხაში სადაც სასტუმრო არის 500 კლავიანი და არის მშვენიერი მოედანი ხოლო შეკრებას გავატარებთ იქაო ლაგოდეხში ზე გავატარებთ იქაო სიტყვაზე კაბულეთში და ასე შემდეგ ყველგან არის ნორმალური სასტუმრო ყველა პატარა ქალაქში და ყველგან არის ნორმალური სტადიონი აა ნენელა მოიწურა ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო სასაუბრო მართლაც ბევრია და ძალიან საინტერესო მოსაუბრე ხარ მამკა და მინდოდა რომ რაც დიდხანს გაგრძელებულიყო სამწუხაროდ რეგლამენტი არ გვაძლევს ამის საშუალებას ერთ დავამატებ უბრალოდ რომ დანიის ნაკრები ახსენე და ვიტყვი მე რომ არ ვიცი რა იყო ეს სიზმრად ნახე სანამ მერვედ ფინალები დაიწყებოდა იტალია ანონსი იტალია დანია ვერ მიხვდი რა არის ეს ნახოთ რამდენად გამარტებო ფიქრო პიკეტ ფინალისკენ ხომ არ მიდის ეს ყველაფერი დიდი მადლობა მამუკა გადაცემაში სტუმრობისთვის ამ ჩვენი გადაცემა დასრულებულია პატრონულ რადიოსმენელებო მე დაგემშვიდობებით კეთილი სურვილებით და იმის იმედით რომ ძალიან კარგ მატჩებს ვიხილავთ დარჩენილ შეხვედრებში რომელიც ევროპის ჩემპიონატზე ერთ წინადადებას დავამატებ თუ შეიძლება ეს არის ჩემპიონატი ყველაზე კარგად ყურებადი ჩემპიონატი რადგან ყველა ის გუნდი მოხვდა ჩემპიონატზე რომელიც უნდა მომხდარიყო წარმოიდგინეთ ხა წინა ჩემპიონატში გახსოვს 16 გუნდი რო იყო ხოლმე აუ ნეტა ის ჰოლანდია მოხვდა საერთოდ რა იყო თავიდან ხო თავიდან რა და ეხლა ყველა ხვდება ყველა ძლიერი გუნდი ხვდება ამიტომ ძალიან მაგარი ჩემპიონატი და თან მოშიებულები არიან ამ კოვიდის მერე ფეხბურთელები და კაი ფეხბურთს ყვა ჩვენებს მაშასე დაგემშვიდობებით ამ ჩვენი გადაცემა დასრულებულია მომავალ შეხვედრამდე კარგად ძანდებით გადაცემა დამატებითი დროის ოქროს სპონსორია მოგების სეზონი აჭარაბეთზე ყოველ ხუთშაბათს 15:00-ზე და 10:00-ზე რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში სპორტული ток-შოუ დამატებითი დრო. რადიო ჯორჯიან ტაიმსი FM 92.3 ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით.